Საქართველოს პირველი ლედი სანდრე დეის სამედიცინო ცენტრის საქმიანობას გააცნო სანდრე ალისაბედულ რულოვსმა, პირადად შეამოწმა კლინიკის მზადყოფნა ახალი სადაზღვევო პროგრამის ბენეფიციართა მისაღებად პირველმა ლედიმ სამედიცინო ცენტრის თანამშრომლებთან ერთად ჯანდაცვის რეფორმის ძირითადი მიმართულებები განიხილა. ყურადღება გაამახვილა სამედიცინო პერსონალის კვალიფიკაციის სამაღლების აუცილებლობასა და ექნებისთვის ხელფასების მომატების საკითხზე. Citrus septembrie, ექნება ათასობით მეტი პაციენტი. Ეს თვირტი უფრო ოჯახის ექიმებზე გადავალ პირველ რიგში და მე გადანაცილდება სპეციალისტებზე. მაგრამ მგონი თქვენ ამისთვის მზადა ხართ, უკვე ამხელა გამოცდილება და აი ეს სამინისტროდანაც იქნება აუცილებლად კადრები, ეს დაგეხმარება ადგილზე, რომ ეს ყველაფერი უმთქივნეულოთ. Და დავიდეს უფრო დიდ მასშტაბებში. მიმართავთ ხომით ყველა პენსიონერს, ყველა 0-დან 5 წლის ჩათვლით ბავშვს და მის მშობელს, ყველა სტუდენტს, ყველა შეზღუდული შეზღუდულების მქონე პირს, რომ მიმართონ ლიბერტი ბანკისა და საქართველოს ფოსტის ფილიალებს ნებისმიერ ქვეყნის მასშტაბით და თუ მათ არაუღიათ სადაზღვაო პოლიციის სასწრაფოდ მოიპოვონ ეს პოლიცი. საჯაროა, უკვე დღეიდანვე გადაიდგა სპეცნაბიჯები და როგორიცაც სამინისტროსთან ერთად ბუნებრივია მათგან შენ სიკვიერა და შემდეგ პერიოდად დახმარება აღვიფრეს რიგების მოწესრიგებასა და აი ორგანიზაციულად აი ამ საკითხის უფრო მეულო ჩატარებისთვის.